ლეიბორისტებმა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისთვის ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განაცხადი რამდენიმე წუთის წინ შეიტანეს. პარტიის წევრებმა ცესკოში ყველა საჭირო დოკუმენტი წარადგინეს. როგორც ლეიბორისტები ამბობენ, ისინი აგრძელებენ უკომპრომისო ბრძოლას ივანიშვილის სააკაშვილის წინააღმდეგ. მათი მთავარი სლოგანია: „მდიდარს ართმევთ, ღარიბს ვაძლევთ“. მაჟორიტარობის კანდიდატებზე ლეიბორისტები განცხადებას უკვე მოგვიანებით გააკეთებენ. ცესკოში იმყოფება ამ დროისთვის თორნიკე კვერინჩხილაძე, რომელიც პარტიების რეგისტრაციის თემას განაგრძობს. თორნიკე, გისმენთ. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პოლიტიკური პარტიების და პოლიტიკური გაერთიანებების რეგისტრაცია კვლავ გრძელდება. ბოლო მონაცემებით ამ დროისთვის დაახლოებით 30-ზე მეტ პოლიტიკურ სუბიექტს აქვს შეტანილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში თავისი განაცხადი. და თუ რა პროცედურები უნდა გაიარონ იმისთვის, რომ მათ მიიღონ ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობა, ეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიის იურიდიულ დეპარტამენტის ხელმძღვანელმა განგვიმარტა. მეტაბზე შემოსულია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში 32 პოლიტიკური გაერთიანების განაცხადი. განაცხადების მიღება გრძელდება, ჯერ ყველა პარტია შემოტანილი არ აქვს. ამ 32 პოლიტიკური გაერთიანებიდან გუშინდელი დღის მდგომარეობით, საღამოს მდგომარეობით უკვე რეგისტრაციაში გატარებულია და არჩევნებში მონაწილეობის უფლება ცესკო მიანიჭა 11 პოლიტიკურ გაერთიანებს. ჯერ არ დარეგისტრირებულა მართველი პარტია, როგორც მათ წარმომადგენელი ამბობს, მათ ჯერ კიდევ აქვთ დრო იმისთვის, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში შეიტანონ განაცხადი. არ დარეგისტრირებულა ასევე ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა და ისინი სავარაუდოდ დღეს 6 საათისთვის შემოიტანენ საკუთარ განცხადებას. მოკლედ კანონმდებლობის შესაბამისად იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებსაც ხალხი წარმოადგენელი ანუ დეპუტატი პარლამენტში, განაცხადი შემოტანეს ვადა იწურებათ 5 აგვისტოს 18 საათამდე. ნაციონალური მოძრაობა შესაბამისად კანონმდებლობის სრული დაცვით აპირებს დადგენილ ვადაში შემოიტანოს განაცხადი არჩევნებში მონაწილეობას. ის პოლიტიკური პარტიები, რომელთაც ხალხი წარმოადგენელი პარლამენტში, მათ არ ჭირდებათ ხელმოწერების შეგროვება და აქედან გამომდინარე ჩვენ და ასევე ეს 6 პოლიტიკური სუბიექტი, რომელიც ფაქტურად ხალხი წარმოადგენლობა ან დეპუტატი ხავთ, ისინი შემოიტანენ ჩვეულებრივი წესით, მხოლოდ განაცხადი იქნება, რომ ისინი მზადარენ არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად. 5 აგვისტო 18 საათის ორი და ამ დროს წდება პოლიტიკური პარტიების რეგისტრაციის ვადა, რაც შეეხება ნუმერაციას. იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებსაც ყავთ წარმომადგენელი და ლიდერთა სამეულში არიან, საშუალება აქვთ შეინარჩუნონ თავიანთი ნუმერაცია. სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობა და ქრისტიან დემოკრატები თავიანთ ძველ ნომრებს შეინარჩუნებენ და შესაბამისად ისინი 5 და 10 ნომერი იქნებიან 1 ოქტომბრის არჩევნებზე. ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან თორნიკე კვერინჩხილაძე საუბრობდა.